ჩვენს ჯო ბაიდენი ოფიციალურად ამერიკის მოქმედი პრეზიდენტია, დონალდ ტრამპი კი ყოფილი ლიდერი. მან თეთრი სახლი რამდენიმე საათის წინ დატოვა და არც ბაიდენის ინაუგურაციას დასწრებია. ის ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური პრეზიდენტი აღმოჩნდა 4-წლიანი მმართველობის პერიოდში. თავისი არაორდინალური და ხმაურიანი გადაწყვეტილებების გამო ტრამპი არაერთხელ ყოფილა მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში. მან პრეზიდენტის სავარძელი პირველივე ვადის შემდეგ არჩევნების შედეგად დათმო. დონალდ ტრამპმა თეთრი სახლი მეუღლესთან ერთად რამდენიმე საათის წინ დატოვა. ლევან ფოჩხუამ გადააბლო თვალი დონალდ ტრამპის 4-წლიან მმართველობას. დიახ, ჩვენ ყველამ ერთად მივადევნეთ თვალი, რომ მარჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციამდე რამდენიმე საათით ადრე დონალდ და მელანია ტრამპებმა თეთრი სახლი დატოვეს და ამით 10-წლეულების ტრადიცია დაარღვიეს. ისინი ვერტფრენმა გადაიყვანა ენდრიუსის ბაზაზე, საიდანაც თვითფრინავით ფლორიდაში გაემგზავნენ. დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების რიგით 45-ე და პირველი პრეზიდენტი, რომლის წინააღმდეგ შეერთებული შტატების კონგრესმა იმპიჩმენტის გადაწყვეტილება ორჯერ მიიღო. საერთოდაც ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში იმპიჩმენტის პრეცედენტს ადგილი სულ სამჯერ ჰქონდა. და ამ ფაქტობრივი მსგავსებით დონალდ ტრამპი ენდრიუ ჯონსონის და ბილ კლინტონის გვერდითაც შეგვიძლია მოვიაზროთ. რამდენიმე დღის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში სოციალურ ქსელში ერთ-ერთმა მომხმარებელმა ისიც კი დაწერა, რომ ტრამპს იმპიჩმენტი იმდენჯერ გამოუცხადეს, ვიდრე მისმა შვილმა სკოლაში წასვლა შეძლო. სოციალური ქსელის ხსენებაზე არ შეგვიძლია არ აღვნიშნოთ ტრამპის სიყვარული ტვიტერის და ფეისბუქის მიმართ, თუმცა პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანი, რომელიც საკუთარი პრეზიდენტობის დროს და არამხოლოდ საზოგადოებას მისი ქმედების ყოველი ფეხის ნაბიჯზე საქმის კურსში აყენებდა, დღეს საკუთარი განცხადებების გამო სოციალური ქსელის გარეშეა დარჩენილი. დონალდ ტრამპი ამერიკის 45-ე პრეზიდენტი და გადაწყვეტილებები, რომლითაც მსოფლიოს დაამახსოვრა თავი, დეტალები უკვე ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ისტორიული მოვლენა შეერთებული შტატებისა და ჩრდილოეთ კორეის ისტორიაში, როცა დასავლური დემოკრატიის ძლევა მოსილი სახელმწიფოს ლიდერმა ფეხი ჩრდილოეთ კორეის მიწაზე დადგა. დონალდ ტრამპმა კიმ ჩენ ინის სწორედ ჩრდილოეთ კორეის დემილიტარიზებულ ზონაში შეხვედრაზე დაითანხმა. მოგვიანებით კი ტრამპი ჩრდილოეთ კორეაში გადავიდა. მართალია, ბირთვული განიარაღების საკითხზე მხარეებმა შეთანხმებას ვერ მიაღწიეს, მაგრამ ეს ფაქტი ისტორიაში შევიდა როგორც სამომავლო მოლაპარაკების მთავარი სცენა. ოფიციალური ვაშინგტონის მხრიდან ჩრდილოეთ კორეის და ირანის მიმართ არაერთი ხმამაღალი განცხადების მიუხედავად, საზღვრებს გარეთ ტრამპის ადმინისტრაციას არც ერთი საომარი მოქმედება არ წამოუწყია. უფრო მეტიც, შეერთებულმა შტატებმა სირიიდან, ავღანეთიდან და ერაყიდან სამხედრო შენაერთების გამოყვანაც კი დაანონსა, რაც ნაწილობრივ შეასრულა კიდეც. სწორედ ტრამპის პრეზიდენტობის პირობებში შეიქმნა სამხედრო ძალების ახალი მიმართულება კოსმოსური მიზნებისთვის. ტრამპის პოლიტიკურ ანგარიშზეა დაუსრულებელი კედლის მშენებლობა ამერიკა-მექსიკის საზღვარზე. ტრამპი პირობას დებდა, რომ მექსიკას აიძულებდა საკუთარი ხარჯით 1600 კილომეტრი სიგრძის კედელი აეშენებინა. თუმცა ამ დაპირებიდან წლების შემდეგ დონალდ ტრამპმა ოფიციალური მექსიკო ვერ დაითანხმა. კედლის მშენებლობა ამერიკას საკუთარი ხარჯით მოუწია. ფინანსები კი მხოლოდ 400 კილომეტრის ბარიერის მშენებლობას ეყო. საკუთარი სკანდალური და ხმაურიანი გადაწყვეტილებებით დონალდ ტრამპი მსოფლიო პრესის ყურადღების ქვეშ არაერთხელ მოექცა. იმის მიუხედავად, რომ დონალდ ტრამპს არაერთხელ აღუნიშნავს, რომ მიაღწევდა შეთანხმებას ახლო აღმოსავლეთში მშვიდობის დასამყარებლად, პრეზიდენტობის პირველივე წელს მისმა ნაბიჯმა მისი სამშვიდობო გეგმები თავდაყირა დააყენა, როცა ისრაელის დედაქალაქად იერუსალიმი აღიარა. ტრამპის ნაბიჯს მაშინ პალესტინელების მწვავე რეაქცია მოჰყვა. სწორედ ტრამპის მმართველობის პერიოდში შეერთებულმა შტატებმა არაერთი საერთაშორისო ორგანიზაცია თუ შეთანხმება დატოვა. მათ შორის რუსეთთან ღიაცის შეთანხმება, ირანთან ატომური შეთანხმება, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რიგებიდან წასვლა და გაეროს ადამიანის უფლებების საბჭოდან გასვლა, თუმცა ეს არასრული ჩამონათვალია. ტრამპის პოლიტიკით უკმაყოფილო დემოკრატებმა კი მისი იმპიჩმენტის პროცედურაც წამოიწყეს, მაგრამ სენატმა ეს მოთხოვნა არ გაითვალისწინა. დონალდ ტრამპის მმართველობის პერიოდში შტატების მხრიდან ჩინეთი ბრალდების ობიექტი არამხოლოდ იმაში გახდა, რომ კორონავირუსის საფრთხის შესახებ მსოფლიო დროულად არ გააფრთხილა და ინფორმაცია დამალა, არამედ ქვეყანამ იმპორტზე დაწესებული შეზღუდვების გამო შეერთებულ შტატებთან მთავარი სტრატეგიული სავაჭრო პარტნიორის სტატუსიც დაკარგა. 2019 წელს კი ეს ტიტული მეზობელმა მექსიკამ მოიპოვა 614 მილიარდი დოლარის ტვირთბრუნვით. ამერიკის ვაჭრობის სამინისტროს ინფორმაციით, მექსიკასთან ერთად პირველ ადგილს კანადაც ინაწილებს, ჩინეთი კი მხოლოდ მესამე ადგილზეა. ტრამპის ინაუგურაციიდან მხოლოდ რამდენიმე დღე იყო გასული, როცა ამერიკელებმა მისი პირველი სკანდალური გადაწყვეტილების შესახებ შეიტყვეს. ამერიკის პრეზიდენტმა ხელი მოაწერა განკარგულებას, რომლის მიხედვით შეერთებულ შტატებში ლტოლვილების შეშვებას 120 დღით კრძალავდა, ისევე როგორც მუსლიმებით დასახლებული 7 ქვეყნიდან მოქალაქეების ჩასვლას, თუმცა ამ შემთხვევაში საუბარი მხოლოდ 90 დღეზე იყო.
დონალდ ტრამპმა ჯერ კიდევ საარჩევნო კამპანიის დროს არალეგალური მიგრაციის წინააღმდეგ დაუნდობელი ბრძოლა გამოაცხადა, რაც ნაწილობრივ შეასრულა კიდეც. წლების სტატისტიკა იმაზე მეტყველებს, რომ შეერთებულ შტატებში არალეგალების რიცხვი რამდენიმე ათეული მილიონი ადამიანით შემცირდა. Რეკორდულად ხანგრძლივი ზრდა და ეკონომიკის მკვეთრი ვარდნა. ესეც დონალდ ტრამპის მმართველობის პერიოდს უკავშირდება. Სწორედ გასული წლის ზაფხულში ამერიკის შეერთებულ შტატებში მთლიანი შიდა პროდუქტის ყველაზე ხანგრძლივი ზრდა დაფიქსირდა. ის 121 თვის განმავლობაში გაგრძელდა, რომელიც 2008 წლის ფინანსური კრიზისის გამოძახილი იყო. Ბოლო 50 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში უმუშევართა რიცხვი ყველაზე დაბალ ნიშნულზე, 3-5%-ზე გაჩერდა. ამერიკელთა ხელფასები კი 4%-ით გაიზარდა. Изарда, თუმცა მალევე ეს მიღწევები კორონავირუსული პანდემიით გამოწვეულ კრიზის შეეწირა, როცა ამერიკის ეკონომიკა მეორე კვარტალში წლიურ მაჩვენებელთან შედარებით თითქმის 33%-ით დაეცა და საკუთარი 1947 წლის ანტირეკორდი მოხსნა. ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში შეერთებული შტატების თავდაცვის ძალებს დაფინანსება გაეზარდა. Თუ ციფრებში 2008 წელს ეს მონაცემები $693 მილიარდს შეადგენდა, 2013 წელს ის მკვეთრად $527 მილიარდამდე შემცირდა. თავდაცვის ძალებმა რეკორდულად მაღალი დაფინანსება მხოლოდ გასულ წელს $700 მილიარდის ოდენობით მიიღო. ესეც კადრები დონალდ ტრამპის მომხრეების ბოლოდროინდელი აქტივობიდან. Მთელი მსოფლიო ადევნებდა თვალს მოვლენებს, როცა დონალდ ტრამპის მომხრეები საკანონმდებლო ორგანოში შეიჭრნენ თავს დაესხნენ კაპიტოლიუმს მაშინ, როცა კანონმდებლებს არჩეული პრეზიდენტის ჯოზეფ ბაიდენისთვის ნდობა უნდა გამოეცხადებინათ. შედაგებებს მსხვერპლის გარეშე არჩეულია. Სისხლიანი მოვლენები ზუსტად იმ ადგილას, სადაც 1460 დღის წინ დონალდ ტრამპმა ამერიკელი ხალხის წინაშე საპრეზიდენტო ფიცი დადო. თუმცა მმართველობის 365 დღის შემდეგ მის მიმართ ამომრჩეველთა ნდობა იმაზე გაცილებით ნაკლები აღმოჩნდა, ვიდრე ეს მისი წინამორბედების შემთხვევაში იყო.